ბურგში ეს არის საოცრება და უდიდესი სიამოვნება და ამათი ზრდის პროცესის დაკვირვება არის და საოცარი პროცესი. რაც შეეხება ფანტაზიას, ნუ რაღაცა ეტაპზე ყოველთვის არის, რომ მითუმეტეს პატარა ასაკში, როცა ცოტა ზღვარი ეშლება თხოლმე ფანტაზიასა და რეალობას შორის. ჩემ მეგობარს ყავს არაჩვეულებრივი გოგონა, რომელსაც წარმოსახვითი მეგობარიც ყავს და ეს აბსოლუტურად ნორმალურია. ჩემ შვილებთან არ მქონია მსგავსი შემთხვევა, თუმცა ეს ძალიან საინტერესო პროცესია. მოგონილი ისტორიები, აი რაღაც რაც არ მომხდარა და მოუგონიათ და მოუყოლიათ შენთვის, ეს ყოველთვის შეხოვათ გქონდა. ხო, იცი რა, ჩვენ ესეთი დამოკიდებულება გვაქვს, რომ ერთმანეთს აუცილებლად სიმართლეს ვეუბნებით და მეც მათ შორის, იმიტომ რომ მშობელი პირველ რიგში უნდა იყოს მაგალითი შვილისთვის, თუ რაღაცა გვინდა და ვთხოვთ ბავშვს, მაშინ ჩვენც უნდა იგივეს ვაკეთებდეთ. ამიტომ ჩვენ გვაქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ აუცილებლად სიმართლეს ვეუბნებით ერთმანეთს კრიტიკულ სიტუაციაშიც და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც მეწყინოს, ან მათ ეწყინოთ, ჩემია რომ სიმართლე ვთქვათ ერთმანეთს და ამის შექებას ხდება, ასე ვთქვათ, რომ აი როგორი მამაცური თუ ესეთ ძლიერი ადამიანის საქციელია, როცა შენ სიმართლეს ამბობ, თუნდაც იცი რომ მეორე ადამიანს ეწყინება.